მოქალაქეები იყვნენ ჩვენთან მოსული, როგორც რაბათის დასახლებიდან, ორი უბნიდან, ხარისჭირაშვილისა და ყაზბეგის ქუჩებიდან და ასევე გრიგოლ ხანძთელის ქუჩიდან. ამ სამივე ქუჩაზე არის კანალიზაციის პრობლემა. ხარისჭირაშვილის ქუჩაზეც და ყაზბეგის ქუჩაზეც რეალურად მოდის ღია არხებში კანალიზაცია. მიმდებარე მაცხოვრებელი ადამიანები არიან ძალიან შეწუხებულები, იმიტომ რომ აქ ორივე ქუჩაზე არის მომწამლელი სუნი. ხანძთელის ქუჩაზეც ანალოგიურია ვითარება, ოღონდ აქ ღია არხი არ მოდის, აქ ცხაურებიდან ამოდის საშინელი სუნი და რეალურად შეუძლებელია, რომ აი კონკრეტულ მონაკვეთებში ადამიანი გაჩერდეს. არადანო ეს არის მჭიდროდ დასახლებული ქუჩა, სადაც ადამიანებს გადაადგილება უხდებათ. ჩვენი ადვოკატირების შედეგად სემეკი სანამშრომლები ჩამოვიდნენ, მათ ადგილზე ნახეს ეს კონკრეტული ფაქტები, რაც სასახა ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ რეალურად წყლის კომპანიიდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით მაგალითად ვიგებდით, რომ რეალურად ყაზბეგის ქუჩაზე პრობლემა საერთოდ არ არსებობდა. არადა ამ დროს რომ მივედით და ერთად ვნახეთ, საერთოდ ყაზბეგის ქუჩაზე არ არსებობს საკანალიზაციო სისტემა და ამ დროს წყლის კომპანია ჩვენ გვწერდა, რომ საერთოდ არ იყო პრობლემა. ასევე გვწერდა მაგალითად წყლის კომპანია, რომ კონკრეტული ადამიანები მათი აბონენტები არ იყვნენ, აღმოჩნდა რომ მათი აბონენტები ტებიც არიან და წყლის ფულსაც იხდიან და ასე შემდეგ. ანუ სემეკის თანამშრომლების ჩამოსვლამ კონკრეტული პრობლემები უკეთ გამოავლინა. ჩვენ მივყვებით მოკლედ ამ საკითხებს. ამ წუთისთვის რაც სიტყვიერი დაპირება გვაქვს ახალციხის მერისგან არის ის, რომ ახალციხის ხანძთელისა და ხარისჭირაშვილის ქუჩებზე საკანალიზაციო პრობლემა მოგვარდება და ასევე ხანძთელის ქუჩაზე გაკეთდება გზა და სანიაღვრე არხები, ხოლო ყაზბეგის ქუჩის ნაწილში ჯერ არ ვიცით კონკრეტულად რა იქნება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რადგან ადგილზე პრობლემა ვერ გვარდება, მივწერთ ამის შესახებ რეგიონული განვითარების სამინისტროს, ვთხოვთ, რომ განიხილონ და გადაწყვიტონ ადგილობრივების პრობლემები.